საქართველოში ასოციაცია ათინათმა და ზუგდიდის ახალგაზრდულმა ცენტრმა გამოაცხადა ფოტო კონკურსი თემაზე სამეგრელო ჩემი და დღეს არის გამოფენილი საკონკურსო ფოტოები, ყველა ფოტო რომელიც არის შემოსული და ასევე მოაწყეს ბავშვო ჩემი ჩვენი კლუბის ბავშვობა მოაწყეს მეგრული საღამო ესე ვთქვა სადაც არის წარდგენილი ფოტოები რომელზეც არის აღბეჭდილი სამეგრელო ასევე ნიფტები რომელიც ახასიათებს სამეგრელოს იყო მეგრული ცეკვები, მეგრული სიმღერები და ასე შემდეგ და ღონისძიების ბოლოს ჩვენ დავაჯილდოვებთ საუკეთესო მონაწილეებს და გადავცემთ საინტერესო პრიზებს.